მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. როგორია კორონავირუსთან დაკავშირებით ბოლო ინფორმაცია. პაციენტებს, რომლებსაც საეჭვო სიმპტომები ჰქონდათ, მაგრამ ინფექცია არ დაუდასტურდათ, საკარანტინო სივრცეებში ანაწილებენ. სუსის ანტიკორუფციულმა სააგენტომ ქრთამის აღების ფაქტზე ეროვნული სადღეო სააგენტოს თანამშრომლები დააკავა. ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისათვის იზოლაციაში 31 პაციენტი იმყოფება, მათი უმრავლესობა თავს ნორმალურად გრძნობს. ანალიზების პასუხებს ეტაპობრივად იგებენ ლაბორატორიიდან დასკვნის მიღების შემდეგ კი პაციენტებს, რომლებსაც საეჭვო სიმპტომები ჰქონდათ, მაგრამ კორონავირუსი არ დაუდასტურდათ, საკარანტინო სივრცეებში ანაწილებენ. საჩხერე, აბასთუმანი, თბილისი. ამ ეტაპზე 3 ადგილია, სადაც მათ აკვირდებიან. მსგავსი ადგილი დედაქალაქში ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრია. სანდრო გამსახურდია მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას კლინიკებიდან. ბოლო ინფორმაციით ინფექციური საავადმყოფოს ბუქსირებულ განყოფილებაში იმყოფება 31 პაციენტი. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი აცხადებს, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მეტნაკლებად დამაკმაყოფილებელი, მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაში ფიქსირდება ტემპერატურის მატება, ერთ-ერთ პაციენტს კი აქვს ფილტვების ანთება. 11 პაციენტის შემთხვევაში უკვე მოვიდა ნეგატიური პასუხი კორონავირუსზე, ხოლო დანარჩენი პაციენტები, რომლებსაც აუღეს ანალიზები, არიან ტესტირების პასუხის მოლოდინში. რაც შეეხება ინფიცირებულ მამაკაცს, 50 წლის მამაკაცს, რომელიც ირანიდან აზერბაიჯანის გავლით შემოვიდა საქართველოში, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც არის დამაკმაყოფილებელი, ის ექიმების ყურადღების ქვეშ იმყოფება. ინფექციურ საავადმყოფოში აი ამ მომენტისთვის იმყოფება 31 პაციენტი სულ. ჯანმრთელობის მდგომარეობა მათი დიდი უმრავლესობის დამაკმაყოფილებელია. მხოლოდ რამოდენიმეს აღენიშნება ტემპერატურის მომატება, ერთს აქვს ფილტვების ანთება. თქვენ იცით, რომ ერთი დადასტურებული ინფიცირებული წევს და მისი მდგომარეობა ჯერჯერობით დამაკმაყოფილებელია, თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ აი ამ დაავადებისთვის დამახასიათებელია ერთი ესეთი ვერაგი ითვისება, რომ სუბუქი შემთხვევები და უსიმპტომო შემთხვევებიც კი შეიძლება შემდეგ დამძიმდეს. ამიტომ ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ პაციენტს. პაციენტები, რომლებიც გასული დღეების განმავლობაში იმყოფებოდნენ ინფექციურ საავადმყოფოში და მათ არ დაუდასტურათ კორონავირუსი, არიან გადანაწილებულები საკარანტინო სივრცეებში. 3 ასეთი წერტილი არსებობს ქვეყნის მასშტაბით, ერთი თბილისში, ერთი არის აბასთუმანში, ერთი ასეთი ადგილი კი არის საჩხერეში. თბილისში ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნულ ცენტრში 15 პაციენტი იმყოფება ახლა კარანტინში, აქედან ერთი არის იტალიის მოქალაქე, 14 კი საქართველოსი, როგორც მედიკოსები აცხადებენ, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. იზოლირებულ ფლიგელში ამჟამად დაკვირვების ქვეშ იმყოფება 15 მოქალაქე. აქედან ერთი პირი გახლავთ იტალიის მოქალაქე, ხოლო 14 საქართველოს მოქალაქე, რომლებიც შემოყვანილი იქნენ როგორც აეროპორტიდან, ისევე სახმელეთო სასაზღვრო გამშვები პუნქტების გავლით. ეს გახლავან ის პირები, რომლებიც საეჭვოა, რომ შემხებლობაში იყვნენ კორონავირუსით დაავადებულ პირთან ან პირებთან, 9 პიროვნებას ტესტირება უკვე ჩატარებული აქვს და უარყოფითია ტესტის შედეგი. მინდა გითხრათ, სიმპტომები დაავადებისთვის დამახასიათებელი ამ ეტაპზე არ აღენიშნება. ინფექციურ საავადმყოფოს ბუქსირებულ განყოფილებაში მოთავსებული პაციენტების ნაწილის ანალიზები გადაგზავნილი არის ტესტირებაზე ლუგარის ლაბორატორიაში, როგორც უკვე გითხარით, ტესტირების შედეგები ცნობილი გახდება რამდენიმე საათში და ამ შედეგებს საზოგადოებას 8:30-ზე აცნობებენ ინფექციური საავადმყოფოს წარმომადგენლები. მადლობა, სანდრო გამსახურდია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩინეთიდან ჩამოყვანილი საქართველოს მოქალაქეებიდან საჩხერის სამედიცინო ცენტრთან არსებულ სასტუმროში 31 ადამიანი რჩება. 3-მა სახლში იზოლირება გადაწყვიტა. როგორც ექიმები განმარტავენ, ეს პროცედურების შესაბამისად მოხდა სპეციალისტებმა შეისწავლეს მათი საცხოვრებელი პირობები და ამის შემდეგ მისცეს წასვლის ნებართვა. რაც შეეხება მათ, ვინც რჩება სასტუმროში. 31 მოქალაქის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმის ინფორმაციით დამაკმაყოფილებელია. მათ ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები არ აღენიშნებათ. სასტუმრო დატოვა 3 ადამიანმა, რომელთა საცხოვრებელი პირობები შემოწმებული იქნა დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ და ჯანდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით მოხდა ამ 3 პაციენტის თვითიზოლაცია, 2 ცოლ-ქმარი გადაყვანილი იქნა მცხეთაში და 1 თბილისში. 31 ჩვენთან არის.
თავს დამაკმაყოფილებლად გრძნობენ, რაიმე საეჭვო სიმპტომატიკა არც ერთს არ აღენიშნებათ. სარფის საბაჟოსა და ბათუმის აეროპორტში ექიმების რაოდენობა გაიზარდა, საზღვარზე მკაცრად მოწმდებიან ძირითადად ის მგზავრები, რომელთაც საეჭვო სიმპტომები აქვთ ან იმ ქვეყნებში იმყოფებოდნენ, სადაც კორონავირუსი დადასტურდა. მიღებულ ზომებზე საუბრით გახსნა მთავრობის ხდომა თორნიკე რიჟვაძემ, როგორც აჭარის მთავრობის მეთაურმა განაცხადა, მიღებულია ყველა ზომა, ამ ეტაპზე კი არც ერთი პაციენტი არ არის რეგიონში, რომელსაც საეჭვო სიმპტომები აქვს და კლინიკას მიმართა. აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო სხვა უწყებების ჩართულობით აკეთებს მაქსიმუმს, რომ სიტუაცია იყოს კონტროლის ქვეშ, ხდებოდეს მოქალაქეების ინფორმირებულობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა მიმუშაოს მობილიზებულად, რომ ეს გლობალური საფრთხე იყოს ნაკლებად დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე სასაზღვრო გამშვებ-პუნქტებში და ყველა იმ სარისკო მდებარეობებზე, სადაც შესაძლოა ჰქონდეს მომატებული საფრთხე, მიმდინარეობს შესაბამის ღონისძიებების გატარება. ის ქვეყნები, საიდანაც შეიძლება ეს ინფექცია გავრცელდეს, აქედან გამომდინარე, სწორედ იმ აეროპორტებში, საზღვაო თუ სახმელეთო საზღვრებზე არის გამკაცრებული ზომები. მოლოდინი რომ შეიძლება გაიზარდოს ნაკადი, აქედან გამომდინარე, რომ ამ ცვლაში, თითოეულ ცვლაში დაემატა ერთი დამატებითი სამედიცინო პერსონალი, რომ არ ყოფილიყო კითხვები, საკმარისია თუ არა ერთი ადამიანი. სარფის მსგავსად გაძლიერებული კონტროლის რეჟიმზეა გადასული ქვეყნის ყველა სასაზღვრო პუნქტი, ასევე აეროპორტების ზოგადი რეგულაციები კი ასეთია. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ჩინეთიდან, სამხრეთ კორეიდან, ირანიდან და იტალიიდან ჩამოსულ მგზავრებს. მათ საქართველოს ტერიტორიის გადმოკვეთისთანავე ამოწმებენ და იმ შემთხვევაში, თუ კორონავირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები აღენიშნებათ, კლინიკაში გადაყავთ და კვლევას უტარებენ. გუშინ არც ერთ საზღვარზე არ დადასტურებულა საეჭვო სიმპტომებიანი მგზავრის შემოსვლა. ამ ეტაპზე ავიამიმოსვლა შეჩერებულია მხოლოდ ჩინეთის და ირანის მიმართულებით, ხელისუფლება სხვა რომელიმე ქვეყანასთან ფრენის შეჩერებას ჯერჯერობით არ განიხილავს. რაც შეეხება სასაზღვრო გამშვებ პუნქტ წითელ ხიდს, საიდანაც 2 დღის წინ საქართველოში აზერბაიჯანის გავლით კორონავირუსით დაინფიცირებული მამაკაცი შემოვიდა. სხვა გამშვები პუნქტების მსგავსად, აქაც მგზავრებს მხოლოდ სპეციალური შემოწმების შემდეგ უშვებენ საქართველოს ტერიტორიაზე. ჯერჯერობით ამ მომენტში ჩვენ არ განვიხილავთ იტალიიდან ფრენების შეზღუდვას. იცით რომ 2 ქვეყანა არის ჩინეთი და ირანი, ვისთან მიმართებაც იქნა ეს შეზღუდვები შემოღებული, მათ შორის სახმელეთო საზღვართან დაკავშირებით. ყველა უწყებასთან ერთად კოორდინირებულად მოქმედებთ იმისთვის, რომ მოხდეს ამ ვირუსის საქართველოში შემოღწევის პრევენცია. რისკ ჯგუფებად განისაზღვრა ყველა იმ მესამე ქვეყნის მოქალაქე და საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იდენტიფიცირებულები არიან, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში იმყოფებოდნენ ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მიერ დასახელებულ სახელმწიფოებში. გამტარ პუნქტებში მესაზღვრების მიერ ხდება ქვეყანაში შემოსვლელი მგზავრების რისკის პირველადი შეფასება, მისი ეგრეთ წოდებული მოგზაურობის ისტორიიდან გამომდინარე და საჭიროების შემთხვევაში მისი ადგილზე მყოფ მორიგე ექიმთან გადამისამართება. დაწერს და გარკვეული შეზღუდვები იმ პირთა გადაადგილებაზე, რომლებიც ბოლო 2 კვირის განმავლობაში იმყოფებოდნენ ირანის ისლამურ რესპუბლიკაში. იმ შემთხვევაში, თუ პირი არის საქართველოს მოქალაქე, მას არ ეზღუდება ქვეყანაში შემოსვლის უფლება. ასეთ შემთხვევაში მგზავრი ან მძღოლი ექვემდებარება თერმოსკრინინგს. ტემპერატურის ნორმაზე მეტის აღმოჩენის შემთხვევაში ასეთი მოქალაქე ექვემდებარება კლინიკაში გადაყვანას. ხოლო თუ ტემპერატურა ნორმის ფარგლებშია, პირის მიმართ გავრცელდება სავალდებულო კარანტინი. ალაგი გავიგოთ, როგორია საერთაშორისო სტატისტიკა. ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც კორონავირუსი დაფიქსირდა, დღეს გაიზარდა, ინფიცირებულთა რაოდენობამ კი 83,400 მიაღწია. გამოჯამრთელებულია 36,622 პაციენტი. კორონავირუსი, იგივე COVID-19 ანტარქტიდის გარდა უკვე ყველა კონტინენტზეა გავრცელებული. ვირუსით ინფიცირების შემთხვევები უკვე ჩინეთის ფარგლებს მიღმა 56 ქვეყანაში დასტურდება. რამდენიმე საათის წინ პირველი შემთხვევა დადასტურდა ჩრდილოეთ ირლანდიაში, ნიგერიაში და უკვე ახალ ზელანდიაშიც. კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. პაციენტი 60 წლისაა, გადაყვანილია ოკლენდის ჰოსპიტალში. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. მიღებულია უსაფრთხოების ზომები, რასაც ჩვენს მიერ ჯერ კიდევ იანვრის დასაწყისში შექმნილი პანდემიის გეგმა ითვალისწინებს.
იმის მიუხედავად, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში ინფიცირების არც ერთი ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა ჩინეთში, საიდანაც ვირუსმა თავდაპირველად გავრცელება დაიწყო, ჩინეთში ვიზიტიდან დაბრუნების შემდეგ მონღოლეთის პრეზიდენტისა და მთელი სამთავრობო დელეგაციაც 14 დღით კარანტინში მოათავსეს. ლეთალური შედეგი აღარ დამდგარა არც სამხრეთ კორეაში, სადაც უკვე დაფიქსირებულია გარდაცვალების 13 შემთხვევა. ინფიცირებულთა რაოდენობა კი 2000 საჭარბებს. სამხრეთ კორეის ქალაქებში COVID-19-ზე ტესტის ჩატარება უკვე ქუჩებშია შესაძლებელი ავტომობილიდან გადმოსვლის გარეშე. ანალიზების პასუხს დაინტერესებული პირი უკვე სახლში იზოლირებულ გარემოში ელოდება. ანალიზის პასუხები 2 დღეში მზად იქნება და ტელეფონით მოკლე ტექსტური შეტყობინებით გაცნობებთ. გთხოვთ მანამდე საკარანტინო პირობები დაიცვათ. ირანში კორონავირუსი დაუდგინდა ვიცე-პრეზიდენტ მასუმე ეფთექარის. ინფიცირებულთა რაოდენობა ისლამურ რესპუბლიკაში უკვე 240 საჭარბებს. დაფიქსირებულია გარდაცვალების 26 ფაქტი. კორონავირუსის გავრცელების თავიდან არიდების მიზნით საბერძნეთში სასწავლო პროცესი დროებით შეწყდა. ამ დროისთვის ინფიცირებულია 3. კორონავირუსის საფრთხის პარალელურად ქვეყანაში სეზონური გრიპიც მძვინვარებს, რასაც ბოლო ერთ კვირაში 17 ადამიანი ემსხვერპლა. ჯანდაცვის ეროვნული ორგანიზაციის ცნობით, ძირითადად ინფიცირებულებს A ტიპის შტამი უფიქსირდებათ, ქვეტიპით H3N2 და H1N1. ევროპის მასშტაბით ყველაზე რთული მდგომარეობა იტალიაშია, სადაც გარდაცვლილთა რიცხვი 17-მდე გაიზარდა. ინფიცირებულთა რაოდენობამ კი 655-ს მიაღწია. დაავადების ეპიცენტრი ქვეყნის ჩრდილოეთით, ლომბარდიისა და ვენეტოს რეგიონებშია. ბოლო 24 საათის განმავლობაში გაორმაგებულია ინფიცირებულთა რაოდენობა მეზობელ საფრანგეთშიც. 38 შემთხვევიდან 12 განიკურნა, 2 კი ლეთალური აღმოჩნდა. ამის მიუხედავად იტალიასთან საზღვრების ჩაკეტვას არ აპირებს საფრანგეთი. პირველ რიგში სოლიდარობა მინდა გამოუცხადო იტალიას. ვირუსი გვეხება ყველას და არსებული სიტუაციის დაძლევა ერთობლივი ძალისხმევითაა შესაძლებელი. ეპიდემიის პირისპირ აღმოჩენილები სისტემატურად ვცვლით ინფორმაციას. რაც შეეხება საზღვრის ჩაკეტვას, დაავადებამ გეოგრაფია არ იცის. შეზღუდვები ეფექტიანი იქნება იმ რეგიონებში, სადაც ვირუსია გავრცელებული. 19 ახალი შემთხვევაა დაფიქსირებული გერმანიაში, სადაც კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების რაოდენობამ 48-ს მიაღწია, ესპანეთში კი 15-ს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განცხადებით, ნებისმიერი ქვეყნისთვის საბედისწერო შეცდომა იქნება, თუ კი ჩათვლიან, რომ კორონავირუსი მათ არ შეეხებათ. არც ერთმა ქვეყანამ არ უნდა მიიჩნიოს, რომ მას არ ექნება ვირუსის შემთხვევები. პირდაპირ მნიშვნელობით ეს იქნება საბედისწერო შეცდომა. მეცაც ვიტყვი, თუ კი ავიღებთ იტალიას დიდი 7-იანის წევრს, ეს ნამდვილად გასაკვირი იყო. ასე რომ ბევრი სხვა განვითარებული ქვეყანაც უნდა ელოდოს არასასიამოვნო სიურპრიზებს. ვირუს პანდემიად ქცევის პოტენციალი გააჩნია, თუმცა შიშის დრო არ არის. არამედ ინფექციის პრევენციისთვის მოქმედებებისა და სიცოცხლეების გადარჩენის დროა. კორონავირუსის საფრთხის გამო ევროპარლამენტი შეხვედრებისა და პლენარული სესიების ონლაინ რეჟიმში ტელეკონფერენციების სახით გამართვის საკითხს განიხილავს. კვლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ და ამ წუთებში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მართავს ბრიფინგს. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ამირან გამყრენეძეს. გავაჟღერეთ დადასტურების შესახებ კორონავირუსული ინფექციის. პაციენტი, რომელიც მოთავსებულია ცენტრალურ ინფექციურ სამავთყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში, დღევანდელი რიცხვით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მასზე მიმდინარეობს პროტოკოლით განსაზღვრული მონიტორინგი. მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მისი კონტაქტების კვლევა, რომელსაც ახორციელებენ ჩვენი ეპიდემიოლოგიური სამსახურები და შესაბამისად ამ კონტაქტების მოძიება და კარანტინში მოთავსება, თუ ამის საჭიროება გახდა. დღეს მინდა გავუწყოთ, მე როცა პირველი შემთხვევა დავადასტურე, მაშინ ვთქვი, რომ საფრთხე ჩვენ ვართ გლობალური სამყაროს ნაწილი საქართველო და არ უნდა გაგვიკვირდეს, თუ ახალი შემთხვევების რაოდენობა ქვეყანაში გაიზრდება. დღეს მინდა ასევე განვაცხადო, რომ გუშინ გვიან ღამე დადასტურდა კიდევ ერთი ახალი შემთხვევა საქართველოში კორონავირუსული ინფექციის. გუშინ ღამე ჩვენ გვიან არ გავაკეთეთ ეს განცხადება, რამე თუ დღეს კიდევ ორ სხვა გენზე კორონავირუსული ინფექციის ჩვენ რეაქცია გადავდგით და ეხლა სწორედ 1 საათის წინ დამიდასტურეს, რომ გვაქვს დადებითი შემთხვევა კორონავირუსული ინფექციის. წყაროს წარმოადგენს იტალია ამ შემთხვევაში, ანუ არის ისტორია მოგზაურობისა იტალიაში
არის საქართველოს მოქალაქე, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გახლავთ დამაკმაყოფილებელი და მასზე მიმდინარეობს მონიტორინგი. რაც შეეხება იმ რეკომენდაციებსა და ღონისძიებებს, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, მოგახსენეთ, რომ მიმდინარეობს სერიოზული გაძლიერებულია მონიტორინგი საზღვრებზე, განსაკუთრებით იმ მოგზაურთა მიმართ, რომლებიც მოემართებიან მაღალი დასენიანების სახელმწიფოებიდან და ტერიტორიებიდან და ჩამოთვალე ეს ტერიტორიები და სახელმწიფოები, დღევანდელი რიცხვით ინფექციურ სამავთყოფოში დაკვირვების ქვეშ არის 29 მოქალაქე ადამიანი. აქედან მაღალი ალბათობით ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ შესაძლებელია დღეს აღებული იქნა 24 სინჯი და მიმდინარეობს უკვე დღეს დილას მათი კვლევა ლუგარში. დიდი ალბათობით არ გამოურიცხავ, რომ გქონდეს კიდევ დადებითი შემთხვევა, მაგრამ ჩვენ ამან არ უნდა დაგვაფრთხოს. რამე თუ ჯერ ორშაბათის ბრიფინგზე მოგახსენეთ და შემდეგ გუშინ წინ, როცა პირველი შემთხვევა დადასტურდა, რომ მიმდინარეობს სერიოზული ზრდა ევროპაში კორონავირუსული ინფექციის. დღეს მთლიანად მსოფლიოში დადასტურებული შემთხვევები არის 51 ქვეყანაში, ანუ გუშინდლიდან დღემდე 6 ქვეყანაში კიდევ დაემატა ახალი შემთხვევების რაოდენობა, ეს გახლავთ ლატვია, ნიგერია, ნიდერლანდები, ესტონეთი, ახალი ზელანდია, ბელორუსი. ანუ ყოველდღიურად გვაქვს ჩვენ ახალი შემთხვევები ევროპაში. აქედან გამომდინარე უკვე კაცრი, ასე ვთქვათ, ფრენების აკრძალვა თუ მკაცრი რეჟიმები საზღვრებზე თანდათანობით, ანუ ეს შეკავების ფაზა, რასაც ჩვენ ვახორციელებდით, დიდ შედეგს არ იძლევა, რამე თუ ინფექციას მხოლოდ საზღვრების კონტროლით ვერ შეაჩერებ და უფრო მეტი ყურადღება გადადის ადამიანთა სავარაუდო შემთხვევათა იზოლაციაზე, თვითიზოლაციაზე და შესაბამის თუ საჭიროა სამკურნალო სამედიცინო დახმარების ღონისძიებებზე. დღევანდელი რიცხვით ინფორმაციისთვის ჩვენ კარანტინში საქართველოში იმყოფება 87 პირი, 31 საჩხერეში, 21 აბასთუმანში და ასევე მოგეხსენებათ გამოიყო ბავშვთა განყოფილება ტუბ-ცენტრში, რომელიც იზოლირებულია ძირითადი შენობისგან, სადაც დღეს იმყოფება 35 ადამიანი. ასევე მრავალ ადამიანს, რომლებიც შემოდიან განსაკუთრებით იტალიიდან, რადგან საფრთხეა ახლა ჩვენთვის იტალიაში გარკვეულად მიმოსვლა, ეძლევა ყველას რჩევა, დარიგება, თუ რა თქმა უნდა საზღვარზე სიმპტომები არ აღინიშნება და ისინი არიან ისტორიით ჩრდილოეთ იტალიაში მოგზაურობის, ეძლევათ რეკომენდაცია, რომ იყვნენ თვითიზოლაციაში 14 დღის განმავლობაში და თუ თვითიზოლაციის პერიოდში ვინმეს ეწყება სიმპტომები, რასაც ხშირად ვიმეორებთ, ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება, აუცილებელია, რომ მიმართონ თავის ოჯახის ექიმს ან პირდაპირ ინფექციურ სამავთყოფოს. ზოგადი რეკომენდაციები რჩება კიდევ იგივე და მე მინდა გავიმეორო საქართველოს მოსახლეობის საყურადღებოდ, რომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, მოვერიდოთ მოგზაურობას განსაკუთრებით მაღალ დასენიანებულ ადგილებში. ესენი გახლავთ პირველ რიგში ჩინეთი, ირანი, იტალია, იაპონია, სამხრეთ კორეა. თუმცა ისეთი სისწრაფით მატულობს შემთხვევათა რიცხვი ევროპის ქვეყნებში, რომ ალბათ კიდევ შეიძლება მომავალ დღეებში დაემატოს მას სხვა ევროპული ქვეყნებიც. ანუ ხას უსვამ.
სრული აკრძალვა არ არის რეკომენდირებული, მაგრამ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, მე დღეს დაახლოებით 4 თუ არ ვცდები 5 ჩემს კოლეგას, რომლებიც დილას მოუმართეს ექიმებმა, რომლებიც მიემართებოდნენ სხვადასხვა სამეცნიერო ღონისძიებებზე ან შეხვედრებზე ევროპაში, ურჩიე, რომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, არ ვიმოგზაუროთ და შემოვიფარგლოთ ამ შეხვედრებზე ეგრეთ წოდებული ვირტუალური კომუნიკაცია. მოგეხსენებათ იგივე გუშინ გაჟღერდა, რომ ევროპარლამენტი გადადის ვირტუალურ სხდომებზე. ჩემს თანამშრომლებს მე ყველას ურჩიე ასევე, რომ ჩვენი შეხვედრები, ასე ვთქვათ, რეგიონებში ნაკლები გასვლა, სხვა ქვეყნებში ნაკლები გასვლა და შემოვიფარგლოთ ძირითადად ვიდეო კონფერენციებით და Skype თუ სხვადასხვა ჩართვებით. ეს დღეს რეკომენდირებულია ყველა ქვეყანაში, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ამას იყენებს ძალიან აქტიურად იცით ჩინეთი, იყენებს სამხრეთ კორეა დღეს, ასევე იტალიაც, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა იმ მოცულობის და იმ ინტენსივობის ეპიდაფეთქება არ გვაქვს ქვეყანაში, მაგრამ რო ავიცილოთ, უფრო ფართომასშტაბიანი, ამიტომ რჩევა არის, რომ მეტი გქონდეს ეგრეთ წოდებული დისტანციური კონსულტაციები. გვიან ღამე დაფიქსირდა მეორე შემთხვევა კორონავირუსული ინფექციის დადებითი შემთხვევა საქართველოს მოქალაქეში, რომელსაც აქვს ისტორია მოგზაურობისა იტალიაში. აქ უფრო ეხლა მიმდინარეობს ინტენსიურად კონტაქტების ძიება, რამე თუ ის შემოსვლის შემდეგ იყო უსიმპტომო ეს ადამიანი, შემოსვლიდან მეორე დღეს დაეწყო სიმპტომები და რადგან მას ჰქონდა ინფორმაცია მიწოდებული საზღვარზე თუ ეს სიმპტომები დაგეწყება და ასე შემდეგ, მან თვითდინებით მიმართა ინფექციურ სამანტყოფოს. ქუთაის იტალიის რეისი, რომელიც ქუთაისში მოფრინავს. გუშინ მოთავსდა, გუშინვე ჩაუტარდა გამოკვლევა, გუშინ როგორც გითხარით, გვიან ღამით ჩვენ გქონდა დადასტურებული შემთხვევა, მე თავი შევიკავე განცხადებისგან გუშინ გვიან, რამე თუ მინდოდა რომ აუცილებლად დილას კიდევ გადამემოწმებია ეს სხვა რეაგენტებით, და როცა დავწმუნდით ნამდვილად რომ იყო მკაცრად დადებითი, დღეს ვაკეთებთ ამ განცხადებას და შესაბამისად ამ ადამიანთან ვაფიქსირებ, რომ ის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის დამაკმაყოფილებელი და მიმდინარეობს შესაბამისი კვლევები და მონიტორინგი. და რა თქმა უნდა, მიმდინარეობს სერიოზული იქ კვლევა ეპიდ კონტაქტების, რომელშიც უკვე ჩართულია აქტიურად ჩვენი და სხვა სამსახურები. ჯერ ვერ გეტყვით, სანამ ჩვენ დეტალური ინფორმაცია მოკრებილი არ იქნება. რეალობის გათვალისწინებით ხომ არ დგას აუცილებლობა უკვე საბავშვო ბაღებთან და სკოლებთან დაკავშირებით, რომ ან რეკომენდაცია რა იქნება თქვენი, ან ის წესრიგში ხომ არ საბავშვო ბაღებთან და სკოლებთან დაკავშირებით ჩვენ ამ ეტაპზე არ ვიძლევით რეკომენდაციას საბავშვო ბაღებში ან სკოლებში სააღმრთელო ან სასწავლო პროცესის შეწყვეტასთან დაკავშირებით. ვიძლევით მხოლოდ რეკომენდაციას, რომ მაქსიმალურად გავაინტენსიუროთ საზოგადოებრივი ჰიგიენის საკითხები სასწავლო და სააღმრთელო დაწესებულებებში და ასევე ცოტა უხერხულ საკითხთან მინდა უხერხულ საკითხს ასევე მინდა შევეხო, მაქვს ინფორმაცია, რომელსაც არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, ახლა, რომ ზოგიერთ იგივე სააღმრთელო და სასწავლო დაწესებულებაში ადგილი აქვს გარკვეულად დისკრიმინაციულ საკითხებს იტალიაში ნამოგზაურებ ბავშვებთან და მის ოჯახის წევრებთან დაკავშირებით და ეს დაუშვებელია. დაუშვებელია ასეთი მიდგომა, რომ სადმე ჩვენ გქონდეს მსგავსი სტიგმატიზირებული ან დისკრიმინაციული მიდგომა ადამიანებთან, ვისაც აქვს ისტორია იტალიაში, სინგაპურში, კორეაში თუ სხვაგან მოგზაურობის. ბატონო რის ჯგუფში არ შედის, მე არ დაგისახელებთ, რა თქმა უნდა, მის პერსონალურ ინფორმაციას, იმიტომ რომ
არ მაქვს ამის უფლება, რის ჯგუფში ნამდვილად არ შედის, გეტყვით. თავისი ასაკით ის რის ჯგუფში არ შედის. ბატონო? ჩრდილოეთ იტალიაშია იყო 5 დღიან მოგზაურობაში ჩრდილოეთ. ის პაციენტი გახლავთ. ოჯახის წევრები, ახლობლები, ვისთანაც კომუნიკაცია ჰქონდა კარანტინში, იმყოფებიან თუ არა? ერთი უკვე მისი უახლოესი ადამიანი იმყოფება კარანტინში და დანარჩენებზე ვისთანაც მას კონტაქტი ჰქონდა, მიმდინარეობს ეპიდემია. უკვე ჩაუტარა დაწვრილებები? შემოწმეთ ეს ადამიანი. ვინც უახლოესი ადამიანი შემოწმებულია და ის უარყოფითი. ისწავლება ეხლა ვთქვათ, მიმდინარეობს ეპიდემია ამ ადამიანების, ვისაც ვინ? ეს კვლევის შემდეგ, ეპიდემიის შემდეგ მოგახსენებთ მე. არა, კვლევა მოძიება ამ ხალხის დაწყებულში. ანუ ეპიდკვლევაა და არა კლინიკური კვლევა დაწყებული. გითხარით ხალხნათო შეგო. კარანტინის ასაკობრივი სახეობა ეს არის თვითიზოლაცია, ამ იზოლაცია გამოყოფილ სივრცეში. ამ შემთხვევაში გარკვეული ადამიანებისათვის რომელთაც აქვთ კარგი მაშასე კორონავირუსის ინფიცირების კიდევ ერთი შემთხვევა დადასტურდა საქართველოში. ეს არის საქართველოს მოქალაქე, რომელმაც იმოგზაურა იტალიაში. ამირან გამყრელიძის განმარტებით ჯერ კიდევ გვიან ღამით დადასტურდა ეს შემთხვევა, თუმცა მოგვიანებით დამატებით 2 გენზე ჩაატარეს კვლევა და დღეს უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ეგრეთ წოდებული უჰანის ვირუსის 2 შემთხვევა გვაქვს, თუმცა ამირან გამყრელიძემ არ გამორიცხა, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა კიდევ გაიზარდოს. მან ტრადიციული რეკომენდაციებით მიმართა მოსახლეობას. სხვა თემებით უნდა განვაგრძოთ გამოშვება. იუსტიციის მინისტრი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულებაზე რუსეთის მიერ წამოყენებულ პირობებს პასუხობს. თია წულუკიანის განცხადებით ვალდებულება თანხის გადახდასთან დაკავშირებით არის უპირობო და რუსეთმა უნდა ჩარიცხოს კომპენსაცია, რომელიც დაზარალებულებს 2006 წლის დეპორტაციის პირობების გამო ეკუთვნით. ცნობისთვის გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთი თანხის ჩასარიცხად პირობებს აყენებს, კერძოდ კრემლის პოზიციით. თბილისმა უნდა შეადგინოს დაზარალებულთა ზუსტი სია, დააზუსტოს დარღვევები, რომელთა გამო დაზარალდა თითეული მოქალაქე და დააზუსტოს თანხის ოდენობაც. კარგია, რომ ყოველ ჯერზე მინისტრთა კომიტეტზე ჩვენ ვითხოვთ საჯარო დებატებს და განხილვებს და ეს ჩვენი მოთხოვნა კმაყოფილდება და სულ რამდენიმე დღის წინაც მინისტრთა კომიტეტმა რუსეთში ახსენა, რომ მისი ეს ვალდებულება გადახდასთან დაკავშირებით არის უპირობო. ანუ ის ვერავით არ პირობას, რომ გვარი არ მოსწონს, სახელი არ მოსწონს, სიის ოდენობა არ აკმაყოფილებს, ვერ დააყენებს და კიდევ ერთხელ მოუწოდა ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტმა, რომ ეს თანხა რაც შეიძლება მოკლევადაში ჩარიცხოს. სუსის ანტიკორუფციულმა სააგენტომ ქრთამის აღების ფაქტზე ყვარლის სადღეუბნის უფროსი და სპეციალისტი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით სახელმწიფო უწყებაში დასაქმებულებმა მოქალაქეს, მათ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული ტყის ფონდის 6 თვით საძოვრად გადაცემის სანაცვლოდ თანხა გამოართვეს. დანაშაული 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. შენი შემწუხებელი არავინ არ იქნება. თუ ვინმე რამე ზედმეტ გითხრათ, ეგრევე დამირეკავთ მე და მე. შეგენაშვები. აი დათვალე. ეროვნული სატყეო სააგენტოს ყვარლის სატყეო უბნის უფროსი და ამავე სატყეო უბნის სპეციალისტი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირებმა მოქალაქეს მათ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული ტყის ფონდის 6 თვით საძოვრად გადაცემის სანაცვლოდ ქრთამის სახით ფულადი თანხა გამოართვეს. გამოძიება ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 11 წლამდე ვადით. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინიციატივით პოლიტიკის დაგეგმვის და კოორდინაციის განახლებული სისტემის პრეზენტაცია გაიმართა. სისტემის დანერგვის მიზანია მთავრობის საქმიანობის ეფექტურობის, კოორდინაციისა და ანგარიშ ვალდებულების გაზრდა. მონაწილე საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეზურიშვილმა გახსნა. პრაქტიკაში აღსრულების შემდეგ მთავრობის საქმიანობა გახდება უფრო მეტად შედეგებზე ორიენტირებული და გაზომვადი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გაიზრდება კოორდინაციის ხარისხი და ამ კოორდინაციის პროცესს გაუძღვება მთავრობის ადმინისტრაცია. გაიზრდება ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა, როგორც უკვე აღნიშნე
როგორც ასე ვთქვათ, ანგარიშვალდებულება სამოქალაქო სექტორთან და ჩვენ სხვა პარტნიორებთან, სავალდებულო გახდება პოლიტიკის დოკუმენტებზე საჯარო კონსულტაციების ჩატარება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და ასევე განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა მტკიცებულებებს და შესაბამისი მონაცემების არსებობას, რაც მოგეხსენებათ პოლიტიკის დაგეგმისთვის, სწორად დაგეგმისთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ჩვენ გვჯერა, რომ ეს რეფორმები წარმოადგენს ქართველი ხალხისთვის სხვა მნიშვნელოვანი ცვლილებების კატალიზატორს. ნება მომეცით მოვიყვანოთ ციტატა პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას დონორების წინაშე წარმოთქმული სიტყვიდან. მან ხაზი გაუსვა საჯარო ადმინისტრირების რეფორმის, ღია მმართველობის, პოლიტიკური ზეწოლისგან თავისუფალი, ანუ პროფესიული და არაპარტიული საჯარო სექტორის აუცილებლობას, რომელსაც შეუძლია ემსახუროს ქართულ ხალხს გარე ფაქტორების მიუხედავად. ჩემ დასაბედნიერო თითქმის 3 წლის წინ 2017 წელს მე მონაწილეობდი ამ პარტნიორობის შექმნის პროცესში და ამ 3 წელიწადში განხორციელდა ბევრი რეფორმა და ცვლილება. მხოლოდ ბოლო 1 წლის განმავლობაში მაგალითად მიღებულია უამრავი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება საჯარო ადმინისტრირების რეფორმის ფარგლებში. აღსანიშნავია მმართველობის ადმინისტრაციის უდიდესი წვლილი ამ საქმეში. ასევე ახლახან დამტკიცებული სტრატეგიული დოკუმენტის შეფასების და მონიტორინგის წესები. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ეტაპი სტრატეგიების შემუშავებაში მთავრობის ერთიანი მიდგომის შექმნისკენ მიმავალ გზაზე. ჩვენთვის განსაკუთრებით სასიხარულოა ეს კონკრეტული რეფორმა, როგორც ბევრად უფრო ფართო მასშტაბიანი რეფორმის შემადგენელი ნაწილი. საჯარო მომსახურების ადმინისტრირების რეფორმა საკვანძო ნაწილია პრემიერ-მინისტრის მიერ გატარებული ბევრად უფრო ფართო რეფორმისა. UNDP-ისთვის დიდი პატივია ამ პროცესში მონაწილეობა, არა მხოლოდ საქართველოში ადგილობრივ დონეზე, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით, რადგან ყოველივე ეს საქართველოსთვის წარმოადგენს კიდევ ერთ ოქროს ვარსკვლავს დემოკრატიული რეფორმების გზაზე. თბილისში სტუდენტური სერვისების მეათე საერთაშორისო გამოფენა იმართება. წელს პირველად გამოფენაზე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი წარდგა. როგორც რექტორმა ალექსანდრე თევზაძემ განაცხადა, უნივერსიტეტი პირველ ნაკადს 2020 წელს მიიღებს მათემატიკის, მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერებების საბაკალავრო პროგრამებზე. ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქი, ქუთაისთან ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს კამპუსი 150 ჰექტარ მიწის ნაკვეთზეა გაშენებული. უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა ეტაპობრივად ვითარდება და მოიცავს სრულად აღჭურვილ აკადემიურ კორპუსებს, სტუდენტურ საცხოვრებლებს, ბიბლიოთეკებს და სხვა საჭირო სივრცეებს. ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქის განვითარებისათვის ფონდი ქართულ 1 მილიარდ ევროს გაიღებს. 2020 წლის შემოდგომაზე ჩვენ მივიღებთ სტუდენტებს მათემატიკის, მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით, მაგრამ ჩვენი ამ საგამოფენო სივრცის იდეაა, რომ ახალგაზრდებს ვაჩვენოთ სტუდენტური საუნივერსიტეტო კამპუსის მოდელი, ანუ ეს უნდა იყოს სივრცე, სადაც ინტეგრირებულია აკადემიური პროცესი, სტუდენტური საცხოვრებლები და სტუდენტური ცხოვრება. ყველაფერი ერთად ეს იმისთვის, რომ მოხდეს საერთაშორისო საგანმანათლებლო სივრცის საუკეთესო განხორციელება. ამ ჩვენ სივრცეში დღეს არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა. ჩვენი მიზანი არის, რომ ქუთაისში ჩამოყალიბდეს ახალ საუნივერსიტეტო ქალაქად და ამ ჩვენმა მშვენიერესმა ქალაქმა ამითი შეიძინოს ახალი ფუნქცია. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ახალგაზრდობა დააფასებს ჩვენს ძალისხმევას. ქუთაისში სწავლა იქნება ძალიან პრესტიჟული და ძალიან საინტერესო ყველა იმ ახალგაზრდისთვის, ვინც გადაწყვეტს ქუთაისში სწავლას და ფონდი ქართულ გააკეთებს ყველაფერს, რომ წაახალისოს ეს ახალგაზრდები და განსაკუთრებულ ბენეფიტებს ეხლავე გეტყვით, ასე ვთქვათ, საიდუმლოდ მიიღებს სწორედ ისინი, ვინც პირველები ჩაირიცხებიან ჩვენს უნივერსიტეტში. საქართველოს უმაღლესი განათლების სივრცე სასწავლო წელიწადს შეხვდება ახალი მეგაპროექტით, რომელიც გახლავთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც კარს გააღებს როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასევე უცხოეთის მოქალაქე აბიტურიენტებისათვის. საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით პოლიტიკური მხარეები დღეს კვლავ არაფორმალურ გარემოში შეიკრიბებიან. ინიციატორები ისევ დიპლომატები არიან. როდის გადაინაცვლებენ არაფორმალურიდან ოფიციალურ გარემოში მხარეები ჯერ უცნობია, თუმცა ცნობილი არის ის, რომ კონსენსუსამდე მისასვლელად და შემდგომ საკონსტიტუციო ცვლილებების მისაღებად დრო იწურება. ამ ეტაპზე კი ასეთი მოცემულობაა. მხარეები თანხმდებიან პრინციპზე, რომლის მიხედვითაც 40%-ზე ნაკლები მხარდაჭერის მქონე პარტია პარლამენტში მთავრობის ჩამოყალიბებას ვერ შეძლებს. თუმცა როგორ იქნება საარჩევნო ფორმულა, პროპორციული და მაჟორიტარული წესით არჩეული დეპუტატების თანაფარდობის ჯერ უცნობია.
თუ სრულად პროპორციულ არჩევნებს ვეღარ ვახცევთ, იმიტომ რომ ხელისუფლება მის ჩაიდინა, რაც ჩაიდინა. ახლა პროპორციულთან მიახლოებული მაინც იყოს. და ჩვენ შევთავაზეთ ზუსტად ეს ფორმულა, რომ სისტემამ უზრუნველყოს ის, რომ 40%-ზე ნაკლები მხარდამჭერის მქონე პარტიამ ერთპიროვნულად ვერ შექმნას მთავრობა პარლამენტში. არც დაუშვებთ იმას, რომ 40%-ზე ნაკლები ქონდეს პოლიტიკურ პარტიას და იმას ქონდეს პრეტენზია მართოს ქვეყანა. ამიტომ ჩვენი შეთავაზება იქნება ისეთი სისტემა, სადაც პროპორციულიც იქნება ღირსეულად წარმოდგენილი და მაჟორიტარებსაც ექნებათ საშუალება წარმოადგენენ კონკრეტული საარჩევნო ოლქები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ საბოლოო ჯამში შევთანხმდეთ ისეთ მოდელზე, რომელიც ასახავს თუ 50%-ის არა, მინიმუმ 40% მოსახლეობის ნებას მაინც ისე დაკომპლექტეს საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგად მთავრობა. ჩვენ არათუ 40%-ის ფარგლებში, არამედ 50%-ზე მეტის მიღებას გეგმავთ. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენთან დღის წესრიგში საერთოდ არ იდგა, მაგრამ რადგან ისინი ამბობენ, რადგან ოპონენტები ამბობენ, რომ 40%-ზე მეტი მაინც ხომ უნდა გქონდეს მართლ გუნდს, რომელსაც აქვს პრეტენზია დააკომპლექტოს მთავრობა, კი ბატონო, ჩვენ დაუფიქრებლად, ფაქტიურად ამაზე ვთანხმდებით. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სამართლებრივ დავას იწყებს ჯემალ გამახარიას თქმით, სარჩელი მუშავდება ჰააგისა და სტრასბურგის სასამართლოებისათვის. ეს რამდენიმე მიმართულებას ეხება. სამართლებრივ განაცხადში საუბარია ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე მომხდარ სისხლის სამართლის დანაშაულებზე, ასევე განათლების და საკუთრების უფლებების დარღვევაზე. რამდენიმე სარჩელი მუშავდება როგორც ჰააგისთვის, ასევე სტრასბურგისთვის. ჩვენს იურისტებს მიაჩნიათ, რომ ის რაც დღეს ხდება აფხაზეთის ტერიტორიაზე, ეს არის ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოს განსჯადი, რადგანაც ადგილი აქვს დანაშაულს კაცობრიობის წინააღმდეგ. ეს არის რომის სტატუტის მე-7 მუხლი. მშობლიურ ენაზე განათლების უფლების შეზღუდვა, გადაადგილების უფლების შეზღუდვა, საკუთრების უფლების შეზღუდვა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს უკვე სტრასბურგის განსჯადი თემაა. ის სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. იუსტიციის მინისტრმა აბაშაშის 76 საზოგადოებრივი ცენტრი გახსნა. ცენტრი აბაშისა და მიმდინარე 36 სოფლის 23,000-ზე მეტ მცხოვრებს მოემსახურება. ადგილობრივები 200-ზე მეტი სერვისის მიღება შეწყდნენ. აქ აბაშელები მიიღებენ ყველა იმ სერვისს, რაც იუსტიციის სახლებში გაიცემა, მაგრამ ასევე მიიღებენ იმაზე მეტ სერვისებს, რომლებიც არ გაიცემა იუსტიციის სახლებში. ეს არის ბიბლიოთეკა, მათ შორის ელექტრონული და საბიბლიოთეკო მომსახურება, უკაბელო ინტერნეტი, აქ აიღებენ ჩვენი ხანდაზმულები პენსიას და ყველა ისარგებლებს საბანკო და სატელეფონო მომსახურებით. ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს არის, რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანი, რამე თუ მათ შეუძლიათ მიიღონ მომსახურება კომფორტულად, არ მოუწევთ მათ სხვა რაიონებში წასვლა და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. ოფიციალური ვიზიტით სომხეთში იმყოფება თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის მნიშვნელობა ხაზგასმით აღნიშნეს და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემოზე ისაუბრეს. ერევანში ოფიციალური ვიზიტით მყოფ საქართველოს თავდაცვის მინისტრს სრულიად სომეხთა კათოლიკოსმა გარეგინ მეორე უმასპინძლა ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე გვირგვინით შეამკო 1915 წელს დაღუპულ სომეხთა მემორიალი. ვიზიტის ფარგლებში თავდაცვის მინისტრმა შეხვედრები გამართა კოლეგასა და ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან. სამართალდამცველთა რეფორმირების ცენტრის ხელმძღვანელი ზვიად კუპრავა საავადმყოფოდან გამოწერის შემდეგ ნაძალადევის სამმართველოში გამოკითხვაზე მივიდა. მაზე მომხდარი თავდასხმის დეტალებზე კუპრავამ სამართალდამცველებამ და ჟურნალისტებთან ისაუბრა და განაცხადა, რომ გუშინ დაახლოებით 20 საათზე მას ორი მამაკაცი თავს დაესხა. სახეში სითხე შეასხეს, რის შემდეგაც დაზიანებების სახისა და თავის არეში ეგრეთ წოდებული კასტეტით მიაყენეს. კუპრავა თავდასხმას მის აქტიურობას უკავშირებს და პოლიტიკურ კვალზე საუბრობს. მანქანისკარები ჩავკეტე და ამ დროს ორი პიროვნება შევამჩნიე, რომელიც მოდიოდა ჩემკენ და ერთ-ერთმა
დავადო თითქოს რაღაცის კითხვა უნდა და აი ესე მომართა აი ამ კითხვაზე მოვიხედე შევხედე თვალებში სახეში და ეგრევე სპრეის შემომასხეს ვყავი პრაქტიკულად დაბრუნებული და ამის შემდეგ დამიწყეს კასტეტით თავისა და შუბლის არეში კასტეტის დარტყმა ყველა ცენტრალურ ქუჩაზე აყენია კამერები და მე პოლიციას მივაწოდე აბსოლუტურად დეტალურად ჩემი მოძრაობის მარშრუტი ინფრასტრუქტურის სამინისტრო გურჯაანში ცხოველთა თავშესაფარს აშენებს. ცნობისათვის კახეთის რეგიონში მიუსაფარ ცხოველთა სიმრავლის პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ დგას. მუნიციპალიტეტებში დაავადებებისა და ეპიდემიის გავრცელების რისკი დიდია, ასევე ხშირი ადამიანების დაკვენის შემთხვევები. თავშესაფარი გურჯაანში განთავსდება შემოღებულ ტერიტორიაზე და აღიჭურება ადმინისტრაციული და კარანტინის შენობებით, ვეტერინარული კლინიკით, ლაბორატორიით და ვოლიერებით, ასევე ყველა სხვა აუცილებელი ინფრასტრუქტურით. ამას გარდა თავშესაფარში მუშაობს 24 საათიანი კოლ-ცენტრი, რომლის მეშვეობითაც მოხდება გამოძახება ცხოველის გადასაყვანად. Ძალიან ამ თავშესაფარის მშენებლობა, იმიტომ რომ ეს არა მარტო მუნიციპალური, არამედ რეგიონის პრობლემას გადაწყვეტს და შესაბამისად ამას რა თქმა უნდა ძალიან პოზიტიური და კარგი გამოხმაურება მოყვა საზოგადოებიდან. ჯერჯან მოთერემ ფაუერმა ნაძალადევის რაიონში ზესტაფონის ქუჩაზე წყალარინების სისტემის რეაბილიტაცია დაასრულა. პროექტის მიმდინარეობისას განახლდა ძველი ქსელი და მოეწყო საკვანძო ჭები რეაბილიტაციის მომდევნო ეტაპზე ზესტაფონის ქუჩაზე. ქალაქის მერია გზის ინფრასტრუქტურულ განახლებას გეგმავს. ჯორჯიან ლოთერენტ ფაუერმა ნაძალადევის რაიონში ზესტაფონის ქუჩაზე წყალარინების ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაასრულა. პროექტის ფარგლებში სრულად შეიცვალა ძველი ამორტიზირებული 300 მეტრის სიგრძის მაგისტრალური მონაკვეთი, რაშიც 9 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა. განახლებული ქსელი უკვე გაშვებულია ექსპლუატაციაში. გამოშვების უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. თურქეთის ტერიტორიაზე მყოფი ასობით მიგრანტი საბერძნეთისა და ბულგარეთის საზღვრებისაკენ მიემართება. თურქეთმა მიიღო გადაწყვეტილება აღარ შეაჩეროს ევროპაში გადასვლის მსურველები. ოფიციალური ანკარის განცხადებით, სირიელი ხელისუფლების შეერაღებული ძალების მიერ განხორციელებულ იერიშს 33 თურქის სამხედრო ემსხვერპლა, რის შემდეგაც თურქეთის პოლიციამ სანაპირო დაცვამ და სასაზღვრო დაცვამ მიიღეს ბრძანება გაატარონ საზღვრის გადაკვეთის მსურველი მიგრანტები. თურქულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ საბერძნეთის და ბულგარეთის საზღვრებს 300 მიგრანტი უახლოვდება. ინდოეთის დედაქალაქის ქუჩებში შეარაღებული პოლიცია პატრულირებს. უსაფრთხოების ზომები დელიში მას შემდეგ გაამკაცრეს, რაც ორდღიან არეულობას 38 ადამიანი ემსხვერპლა. არეულობის დროს დაზიანებული მაღაზიები კვლავ ჩაკეტილია, გადაკეტილია ქუჩებიც. შეტაკებები ინდოეთში მოქალაქეობის შესახებ ახალი კანონის მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის მოხდა. კანონი მოქალაქეობის მინიჭებას ამარტივებს ავღანეთიდან, პაკისტანიდან და ბანგლადეშიდან რელიგიური ნიშნით დევნილი არალეგალი მიგრანტებისათვის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის დემოკრატმა კანდიდატმა ჯო ბაიდენმა დონალდ ტრამპი გააკრიტიკა. მან ამერიკის პრეზიდენტი მე-20 საუკუნის პოლიტიკოს ჯორჯ ვოლას შეადარა, რომელიც რასობრივი დანაწავრების აქტიური მხარდამჭერი იყო. ჯო ბაიდენის სიტყვით სამხრეთ კაროლინაში საარჩევნო კამპანიის ფარგლებში გამოვიდა. დემოკრატების მხრიდან მისი მთავარი კონკურენტი ბერნი სანდერსია. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარე წლის შემოდგომაზე არის დაგეგმილი. შემშელის ზღვარზე მყოფი ლომი, რომელიც 2011 წელს ინტერნეტ სენსაციად იქცა, თავის აღმზრდელს დაუბრუნეს. 10 წლის წინ წამებისა და შემშელისაგან სიკვდილის პირას მისული ლომი, სახელად იუპიტერი, კოლუმბიელმა ქალმა ანა ჯულია ტორესმა ცირკიდან იხსნა, თუმცა 2019 წელს გარეული ცხოველი არასაკმარისი დოკუმენტაციის გამო ჩამოართვეს. თავშესაფარში იუპიტერი კვლავ შემშელის პირას აღმოჩნდა. ანა ჯულია ტორესმა უფლებადამცველებთან ერთად მისი უკან დაბრუნება შეძლო. ახლა იუპიტერი თავის მხსნელთან ერთად ცხოვრობს და თავს კარგად გრძნობს. და ბოლოს საქართველო და სპორტი ბაკურიანი მოთხილამურე არქიტექტორთა კლუბის ჩემპიონატს მასპინძლობს, შეჯიბრით ტრადიციულ ხასიათს ატარებს და უკვე 53-ად ტარდება წელს. მასში მონაწილეობას 120 არქიტექტორზე მეტი იღებს.
ეს კლუბი, რომელიც 1977 წელს შეიქმნა, აგრძელებს თავის არსებობას და დიდი წარმატებითაც. ამისი დასტურია ის, რომ აი წელს უკვე 120-ზე მეტი მონაწილე ყავს ჩვენს შეხვედრას. ამ შეხვედრის ფარგლებში სამთო-სათხილამურო შეჯიბრის გარდა იმართება არქიტექტურული კონკურსები, რომლებშიც მონაწილეობას ღებულობენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. აბიტურიენტი ვიყავი, მაშინ, როდესაც პირველი სკია ჩატარდა, ალიკა ჯაფარიძე ხელმძღვანელობდა მაშინ და მაგ დროს ვიყავი მოქმედი სპორტსმენი. უკვე დანებებული მქონდა თავი სათხილამურო კარიერისთვის, მაგრამ მაინც რაღაც თხილამურთან კავშირი მქონდა. ძალიან დიდი როლი სკიამ ითამაშა იმაში, რომ ეს პროფესია ავირჩია. მე ამით გემშვიდობებით, ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 16 საათზე. ნახვამდის.